ეს არის რაც არის ახლა და მეორე ფოთი თქვენი ისეთი ისე ეხლა იმასაც შეიძლება ხელი შეხება და ის ჩაბარებული არა ჩაბარებული არა და მოვლა პატრონობა ვერავის როგორ არა გეთებული პოლატის ხომ ფედერაცია მიიღო მოსკოვის მიიღო რო ფედერაცია და რომელი იყო ეს სამპედია ლანჩხუთი აქტი არსებობს მიღება ჩაბარების აქტი ფედერაციასა და შემსრულებელს შეესაბამება ესე გადმოცემა მე უკვე ფედერაციამ რო გადმოსცა ოც ანუ მუნიციპალიტეტის ზედა შეფესე 752 ადგილას. ფოთი ფოთის იყო სპორტის კერა და მე ვფიქრობ ის მომავალში დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები კარდინალურად შეცვლის მდგომარეობას. ამიტომ ჩვენ დავსახეთ გეგმები და ამას რამოდენიმე წელიწადში ალბათ კარგ შედეგსაც მივიღებთ. ფოთის მერი მწვრთნელს სოსო ფილიას თხოვს დატოვოს თანამდებობა, მას მოყავს მაგალითად ის, რომ გუნდმა მის ხელში, ანუ მწვრთნელობის პერიოდში ვერ მიაღწია წარმატებას და ერთ-ერთ მიზეზად ასახელებს იმას, რომ უმაღლესი ლიგიდანაც გავარდა გუნდი. ანუშთან დაკავშირებით ამდენ სწორი პოზიცია, სწორად მიგაჩნიათ მერის პოზიცია და როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა გადაწყვეტოს აღნიშნული საკითხი და თქვენ თუ ერევით ამ საკითხში, თუნდაც რეკომენდაციის სახით? ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მოცვლის თანავი ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩვენი თავარი პრინციპი არის ჩაურევლობის პრინციპი, ამიტომ იქ სადაც არის სპორტული საზოგადოება, თვითონ სპორტულმა საზოგადოებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მე კომენტარებს ვერ გავაკეთებ, მე ერთი რამე ვიცი, რომ ფოთი არ უნდა გახდეს ასე ვთქვათ საფეხბურთო კლუბი კოლხეთი არ უნდა გახდეს პიროვნებებს შორის საჯილდაო ქვა და ამიტომ მე ვფიქრობ საღი აზრი გამოიმარჩევს და ფოთი დადგება იმ ჩვეულ რიტმში, სადაც უფრო მეტი აქცენტი იქნება სპორტულ პრინციპებზე. როდესაც მე დავინიშნე თავარ მწვრთნელად, მაშინ ქალაქის მერის მოვალებას ასრულებდა ბატონი დათო ხომერიგი და მას შეუძლია და გადასულოთ სულ ყველაზე. როდესაც მან შემეკითხა, რომ ჩამებარებია გუნდი, მე მაშინ ვუთხარი და როცა შემეკითხა შეიძლება თუ არა გუნდის გადარჩენა, მე მაშინ ვუთხარი პრაქტიკულად ეს გუნდი გავარდნილია, არსებობს მხოლოდ თეორიული შანსი, რომელიც დავარქვათ, ასე იგი სასწაულები ხდება ქვეყანაში ზოგჯერ, ისეთი სასწაული თუ მოხდა შეიძლება დავჭირდეთ უმაღლეს ლიგაში. ჩემი მოსვლის შემდეგ გუნდს კონდა, მე რომ მოვედი გუნდში, გუნდს კონდა 18 თამაშიდან 3-3 გული არცეთი მოგება და როგორც კი ჩავიბარე გუნდი 5 თამაშის შემდეგ ფეხბურთელებს მივეცი შანსი, რომ თუ ისინი შეძლებდნენ თამაშის გამოსწორებას, მაშინ დავტოვებდი გუნდში, თუ არა ამავე შემთხვევაში მათთან გავწყვეტდი კონტრაქტი. მე ვიღებ პასუხობებას იმისა, რომ გავაკეთო მომავლის გუნდი. ეხლა მე ვეცდები, რა თქმა უნდა, და მე დამჭირდება მომავლის გუნდის მშენებისათვის 2-3 წელიწად მე ამ ჩემს თანამდებობას გადავაბარებ ახალგაზრდებს. რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ მერმა მოგთხოვათ თავისი შვილად მიგეცეთ საშუალება, რომ ეთამაშა მას ძირითად შემადგენლობაში? ანუ პირადად მოგთხოვათ თუ რაიმე სახის, ანუ რა თქმა უნდა პირადად შეხვდეთ ჩვენ ამ თავობაზე. ეხლა თუ ვაშკაცია ის და თუ აქ მას კაცობა და ადამიანობა და თუ ღმერთის წინაშე მას არანაირი შიში არ აქვს და ღმერთის წინაშე შეიძლება თქული თქვას, მაშინ ღმერთმა გასაჯოს ის უყალაბელი. მე თუ ვთქვი ვარ, მაშინ ღმერთმა გასაჯოს ჩემი ოჯახის და ჩემი მოდგმის წინაშე, რა ქვია, პასუხი, რა ქვია, უფალმა. მაჟორიტართან ნათესაურ კავშირს თუ ადასტურებთ და რა სახის ნათესაური კავშირი გაქვთ? ჩვენ გვაქვს ძალიან შორეული ნათესაური კავშირი. მაინც? რა არის ჩვენი წინაპრების მეშვეობით ვართ ნათესაურები, მამის მხრიდან, ის კი დედის მხრიდან.